მშვიდობისა მეგობრებო, თუ პირველად ხართ ჩემს არხზე, მინდა გაგაცნოთ ჩემი არხის შესახებ. ჩემი სახელია ნათია, ძალიან მიყვარს მოგზაურობა და YouTube არხის შესაბამისად მოგზაურობაზეა. ჩემი არხის მიზანია გაგიზიაროთ ჩემი მოგზაურობის გამოცდილება. ვიმოგზაურე 20-ზე მეტ ქვეყანაში და გავაცნობიერე, რომ მოგზაურობა ჩემთვის არის ფსიქოლოგიური განტვირთვა და ყოველდღიური რუტინიდან განთავისუფლება. ცხოვრებას სულ სხვა თვალით უყურებ, ასე ვთქვათ, ახალი ხედვით. ძალიან მიყვარს მოგზაურობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დადებით ემოციებს ვჩუქნის, ასევე გამოცდილებას, ცოდნას. ერთი სიტყვით მოგზაურობა ჩემთვის არის ცხოვრების საჩუქარი. და ესეთი კიდევ ერთი საჩუქარი გავუკეთე საკუთარ თავს. ჩამოვედი ამსტერდამში. როგორ ფიქრობთ, რომელია ქვეყნის სწორი სახელი? ჰოლანდია თუ ნიდერლანდები? თუ თქვენი უპასუხეთ ნიდერლანდები, მართალი ბრძანდებით. ჰოლანდია კონკრეტულად ეხება ნიდერლანდების ორ პროვინციას, ჩრდილოეთ ჰოლანდიას და სამხრეთ ჰოლანდიას. ასე რომ მეგობრებო, ნიდერლანდები არის ქვეყნის სწორი სახელი. ნიდერლანდების დედაქალაქია ამსტერდამი. ქალაქი ცნობილია არხებით, ველოსიპედებით, კოფიშოპებით, წითელი განათების უბნით და მუზეუმებით. ეს არის ამსტერდამის ცენტრალური სადგური. ახლა კი გაჩვენებთ, როგორ მოხვდი აეროპორტიდან ამსტერდამის ცენტრალურ სადგურში. შიპოლის აეროპორტში ბილეთს ვყიდულობ აპარატით. ვირჩევ ამსტერდამ ცენტრალ ერთი მიმართულებით. თუმცა თუ იმავე დღეს აპირებთ დაბრუნება, შეგიძლიათ იყიდოთ ორი გზის ბილეთი. ბილეთს ვყიდულობ ბარათით და შემდეგ ვაკეთებ ჩეკინს, ანუ ვადებ ბილეთს სპეციალურ აპარატზე. ეკრანზე ვხედავ მატარებლის ინფორმაციას. მიმართულება, გასვლის დრო, პლატფორმა. მაგალითად, ამსტერდამ ცენტრალი გადის 4 წუთში, 3B პლატფორმიდან. როცა ჩამოვდივარ ამსტერდამ ცენტრალში, არ უნდა დამავიწყდეს ჩეკაუთი, ისევ ვადებ ბილეთს აპარატზე. ყოველთვის მინდოდა ამსტერდამში ჩამოსვლა და აი დადგა ეს ნანატრი დღე. ძალიან ლამაზი ქალაქი არის, მეგობრებო, ულამაზესია. ჩემი აზრით ძალიან ბევრი ტურისტია, ტურისტები უფრო ბევრნი არიან ვიდრე ადგილობრივები. აქ ველოსიპედები ვსედადიან, ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ. პირველი, რაც ძალიან შესამჩნევია ამსტერდამში არის ველოსიპედები. ველოსიპედი ამსტერდამში ყველაზე პოპულარული ტრანსპორტია. ველოსიპედის ტარება სკოლაში ასწავლიან და ჯერ კიდევ პატარა ასაკში გადიან ველოსიპედის გამოცდას. ველოსიპედების რაოდენობა ქალაქის მოსახლეობაზე მეტია. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ველოსიპედები წყლიდან არის ამოტანილი. ყოველწლიურად ამსტერდამის არხებიდან ათასობით ველოსიპედი ამოაქვთ. მათი გადაგდების მთავარი მიზეზია გართობა. ზოგი ველოსიპედი კი ძველია და მის შეკეთებას ურჩევნია წყალში გადააგდოს. ასევე ძალიან ხშირია ველოსიპედის ქურდობა და მტკიცებულების მოსაშორება წყალში აგდებენ. თუ ამსტერდამში ჩამოხვალთ, ფრთხილად იყავით გზაზე გადაკვეთისას, რადგანაც აქ ველოსიპედები ყველგანაა და უმეტესად უპირატესობით სარგებლობენ. ნახეთ, როგორი ლამაზი დღე არის, ძალიან მზიანი. იმდენად ცხელა ამსტერდამში, წარმოიდგინეთ, ესეთი მზის დამცავი იკრემი არის, ასე რომ თუ ჩამოხვალთ, ესე უფასოდ სრულიად მიიღებთ მზის დამცავს, მაგრად ცხელა. მაგრამ იმდენი ავიღე, ნახეთ, ავისილე მთელი კრემია. რამოდენიმე დღით ჩამოვედი ამსტერდამში და იმედი მაქვს, ესე ამინდები გამიმართლებს. ეს არის სასტუმრო კორენტონი, რომელიც მდებარეობს შიპოლის აეროპორტთან ახლოს. სასტუმროს მომსახურებაში შედის უფასო ავტობუსის მომსახურება შიპოლის აეროპორტამდე, ასევე საუზმე, საცურაო აუზი და საუნა. სხვა ქალაქის ცენტრში მდებარე სასტუმროებთან შედარებით აქ დარჩენა იაფია, ამიტომაც გადავწყვიტე ამ სასტუმროში დარჩენა. ასე იწყება ჩემი დილა. საუზმეზე მივირთმევ ახლად გამომცხარ კრუასანებს. დაღლილი დღის ბოლოს კი განსაკუთრებით სასიამოვნოა საცურაო აუზით და საუნათი სარგებლობა.
ამსტერდამი ასევე ცნობილია კოფიშოპებით. თქვენ წარმოიდგინეთ 160-მდე კოფიშოპია ამსტერდამში. ამსტერდამში კოფიშოპ სულაც არ ნიშნავს კაფეს, სადაც ყავას და კრუასანს მიირთმევენ. კოფიშოპში შესაძლებელია კანაფის შეძენა და მოხმარება კანონის გარკვეული წესების ფარგლებში. მართალია ზოგჯერ აქაც აქვთ ნამცხრობი, მაგრამ ხშირად კანაფის შემცველობით. არც ერთ კოფიშოპს არ შეუძლია ერთდროულად 500 გრამზე მეტი კანაფის შენახვა. თითოეულ მოხმარებელს კი შეუძლია მაქსიმუმ 5 გრამი კანაფის შეძენა. კოფიშოპში ალკოჰოლის და თამბაკოს მოხმარება აკრძალულია. ასევე 18 წლამდე მოზარდებს კოფიშოპში შესვლა ეკრძალებათ. კოფიშოპში შესასვლელად საჭიროა პირადობის მოწმობა ან პასპორტი. კანაფის მოხმარება მხოლოდ კოფიშოპის შიგნითაა დაშვებული და მისი მოხმარება ქუჩაში ან ღია სივრცეში აკრძალულია. ნიდერლანდებში კანაფი სრულიად ლეგალური არ არის, თუმცა 1970-იანი წლებიდან მოქმედებს ტოლერანტობის პოლიტიკა, რაც ნიშნავს, რომ მთავრობა არ მიიჩნევს მართებულად კანაფის მომხმარებელთა სამართლებრივ დევნას. ნიდერლანდებში ტოლერანტული პოლიტიკა ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობი ფაქტორია ტურიზმის განვითარების. ცნობილი მხატვარი ვან გოგი სწორედ ნიდერლანდებიდან არის. უკვე რამოდენიმე დღეა ვცდილობ დავჯავშნო ვან გოგის მუზეუმი და ვერაფრით ვერ მოვახერხე. ასე რომ მეგობრებო, თუ გადაწყვეტ ვან გოგის მუზეუმში სტუმრობას, აუცილებლად დაჯავშნეთ 2-3 კვირით ადრე. ვან გოგის მუზეუმთან ახლოს მდებარეობს არაჩვეულებრივი ადგილი რაიქს მუზეუმი. ძალიან გამიხარდა, რომ ბილეთის ყიდვა ადგილზე სრულიად უპრობლემოდ შევძელი და დიდხანს ლოდინიც არ დამჭირდა. რაიქს მუზეუმი ნიდერლანდების ეროვნული მუზეუმია, სადაც თავმოყრილია ქვეყნის ხელოვნებისა და ისტორიის უძვირფასესი მემკვიდრეობა. განსაკუთრებით მომხიბვლელია უძველესი ბიბლიოთეკა, რომელიც საუკუნეების ისტორიას ინახავს. მუზეუმში ასევე ვნახე მსოფლიო ხელოვნების უდიდესი ოსტატების რემბრანდტის და ვან გოგის ნამუშევრები. ნამდვილად გამორჩეულად დამამახსოვრდა ის მომენტი, როცა მივედი ვან გოგის ერთ-ერთ ორიგინალ ავტოპორტრეტთან. ეს ავტოპორტრეტი ვან გოგმა დახატა 1887 წელს პარიზში ცხოვრების დროს. ეს იყო მისი თვითგამოხატვის პერიოდი, როცა ექსპერიმენტებს ატარებდა ფერებითა და სტილით. ვან გოგის სტილი იყო ემოციური. ნათელი ფერებით და მკვეთრი ფუნჯის მოძრაობით ის ხატავდა როგორც გრძნობდა და არა როგორც ჩანდა. სწორედ ამიტომ ამბობენ, რომ მან გზა გაუხსნა იმ სტილს, რასაც მოგვიანებით ექსპრესიონიზმი ეწოდა. ასეთი წარმოდგენა მაქვს ამსტერდამში სულ რაღაცა არის სანახავი და მინდა რომ არაფერი გამომრჩეს. ყველაფერი გადავიღო და განახოთ. ამსტერდამი ისეთი ქალაქია, სადაც ერთმანეთს შერწყმულია სიმშვიდე და ხმაური. აქ შეგეძლიათ მშვიდად დაათვალიეროთ მუზეუმები და იმავე დღეს აღმოჩნდეთ სრულიად სხვა გარემოში. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადგილი ამსტერდამში არის წითელი განათების უბანი. ასე ქვია ადგილს, სადაც მსუბუქი ყოფაქცევის ქალები მუშაობენ. ისინი ოფიციალურად არიან რეგისტრირებულნი, აქვთ სოციალური დაცვა, უსაფრთხო სამუშაო პირობები და შეუძლიათ თავად აკონტროლონ თავიანთი დრო. მათი მუშაობა ლეგალურია და სახელმწიფო რეგულირებას ექვემდებარება. ისინი ხშირად ჩანან ვიტრინებში წითლად განათებულ სივრცეებში. წითელი განათების უბანში დღისით და ღამით უამრავ ტურისტს შეამჩნევთ. მათი პირადი სივრცის დასაცავად ვიდეოს და ფოტოს გადაღება აკრძალულია. ჩემი აზრით ამსტერდამი ულამაზესი არის გაზაფხულზე. ყვავილები მოკლედ ულამაზესი არის. აი მართლაც გაზაფხული არის ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი სეზონი ამსტერდამში თუ ჩამოხვალთ. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ უნდა ესტუმროთ ამსტერდამს გაზაფხულზე არის ტიტების ფესტივალი, რომელიც იწყება 20 მარტს და გრძელდება 11 მაისის ჩათვლით. ამიტომაც გადავწყვიტე მოვინახულო მსოფლიოში ყველაზე ლამაზი გაზაფხულის ბაღი კევკენჰოფი. სანამ ვნახავთ ამ ულამაზეს ბაღს, მინდა მოგიყვეთ როგორ მოხვდი ამ ადგილას. შიპოლის აეროპორტიდან გადის ავტობუსი 8:58. ნახე ასეთი საინფორმაციო დაფა, სადაც მითითებულია მიმართულება და გავყევი ამ მიმართულებას. ძალიან გამიხარდა, რომ დიდი ლოდინი არ დაჯერდა ავტობუსის მოსვლას და სულ რაღაც 30 წუთში აღმოჩნდი ამ ულამაზეს ადგილას.
ბაღის ბილეთი შევიძინო ონლაინ, ხოლო ტრანსპორტის საფასური ადგილზე გადავიხადე. თუ გიყვართ მოგზაურობა და გსურთ იხილოთ მსგავსი კონტენტის ვლოგი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. მოდი დავათვალიეროთ ყვავილები და თან გავეცნოთ საინტერესო ფაქტებს. იცოდით თუ არა, რომ ტიტების სამშობლოდ ითვლება ცენტრალური აზია, მათ შორის საქართველო. მე-16 საუკუნის დასასრულს სწორედ ოსმალეთიდან გავრცელდა ტიტები ევროპაში. მოგვიანებით მე-17 საუკუნის დასაწყისში ნიდერლანდები იყო ვაჭრობის, ხელოვნების, ესე ვთქვათ, აყვავების ცენტრი და ის სწორედ ამ დროს გავრცელდა ტიტების მანია ნიდერლანდებში. წარმოიდგინეთ, მეგობრებო, აი ეს ტიტები იყო ერთი ესეთი ძვირადღირებული სახლის ტოლფასი, ანუ ძალიან ძვირი იყო ტიტები ამ დროისათვის და ყველა ყიდულობდა მოკლედ. დიდარი ვაჭრები და არისტოკრატები ყიდულობდნენ იშვიათი ფერების ტიტებს, რათა საკუთარი სიმდიდრე ეჩვენებინათ. მიწის მესაკუთრემ გაყიდა საკუთარი ნაკვეთი. ოსტატებმა კი საკუთარი ხელსაწყოები, რათა ტიტების ვაჭრობაში ჩაბმულიყვნენ. ბევრმა გაყიდა სახლი, იმის იმედით, რომ ტიტების ფასი არასდროს დაეცემოდა. 1627 წლის ერთ დილას ტიტების აუქციონზე არავინ გამოჩნდა. პანიკა გავრცელდა, ფასები სწრაფად დაეცა და ადამიანებმა გააცნობიერეს, რომ უბრალო ყვავილი იყო და არა ოქრო. ბევრი ოცნება დაინგრა, დაკარგა სახლი და ყველა ის სიმდიდრე, რაც გააჩნდათ. ტიტების მანია ისტორიაში შევიდა როგორც ერთ-ერთი ეკონომიკური სპეკულაცია. ეს იყო გაფრთხილება თუ როგორ შეიძლება სიღარიბემ და სპეკულაციამ გაანადგუროს ადამიანის ცხოვრება. მიუხედავად ამისა, ტიტები დღემდე პოპულარულია ნიდერლანდებში და ქვეყნის სილამაზის სიმბოლოდ ითვლება. და კეუკელჰოფის ბაღი ყოველ გაზაფხულზე სულ რაღაც ორ თვეში მილიონობით ტურისტს იზიდავს. დღეს არის ორშაბათი და ორშაბათს დავჯავშნე ეს ბაღი, რადგანაც ვიფიქრე, რომ ორშაბათს ბევრი ხალხი არ იქნებოდა, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხია, მაინც მიუხედავად იმისა, რომ სამუშაო დღე არის. იმდენად ლამაზი არის აქაურობა, ყველგან მინდა ვიდეოს გადაღება, ფოტოების გადაღება. 7 საათამდე მუშაობს, ასე რომ იმედი მაქვს მოვასწრებ ყველაფრის გადაღებას. აი ახლა მინდა განახოთ ძალიან ლამაზი ყვავილები, განსაკუთრებით ტიტები, ისეთი ლამაზი არის, აი სრული ყვავილობა. ძალიან მიხარია, რომ განახეთ ესეთი მსოფლიოში ყველაზე ლამაზი გაზაფხულის ბაღი, ასეთი უნიკალური, ულამაზესი, სასწაული ფერები არის, მოკლედ, არანორმალური სილამაზე არის, ასე ვიტყოდი.
ყველაზე მეტად მომეწონა ამსტერდამში ესეთი შემწვარი ყველი. ძალიან გემრიელი არის. ალბათ ყველას გსმენიათ ჰოლანდიური ყველის შესახებ. ნიდერლანდები ასევე ცნობილია ყველით. ამსტერდამში სეირნობისას ვნახე მაღაზიები, სადაც ყველს ყიდიან სხვადასხვა არომატით. განსაკუთრებით შემიყვარდა შემწვარი ყველი, სადაც არ უნდა შევსულიყავი პირველ რიგში შემწვარ ყველს უკვეთავდი. ამსტერდამში ასევე ვესტუმრე ერთ ძალიან განსაკუთრებულ ადგილს. Moeders, ნიდერლანდურ ენაზე ნიშნავს დედები. ეს რესტორანი ერთგვარი პატივისცემის გამოხატულებაა დედების მიმართ. რესტორანი გაიხსნა 1990 წელს და მეპატრონემ სტუმრებს თხოვა მოეტანათ დედის ფოტო. ეს ტრადიცია ისე მოეწონათ, რომ დღეს კედლები მთლიანად დაფარულია ასობით ფოტოთი მთელი მსოფლიოდან. ეს არის ადგილი, სადაც იგრძნობა სითბო, მოგონებები და ოჯახური გარემო. პორციები დიდი და გულუხვია და რაც მთავარია, ფასებით საკმაოდ ხელმისაწვდომი. მე შევკვეთე ტრადიციული ჰოლანდიური კერძების ნაკრები Rijsttafel. ნიდერლანდურ ენაზე ნიშნავს ბრინჯის კერძს. თუმცა სინამდვილეში ბრინჯს ამ კერძში ვერ ნახავთ. უბრალოდ ასე ეძახიან კომბინირებულ მრავალფეროვან კერძებს, რომელიც ერთ თეფშზე იდება დიდი პორციები და გათვლილია 2-ზე მეტი ადამიანისთვის. ფასით შესაბამისია და ღირს 22 ევრო. ამ კერძში შედის ბებოს მომზადებული საქონლის ხორცი, მოხარშული კარტოფილი, წითელი კომბოსტოს მწნილი, ვაშლის соуსი, შებოლილი ღორის ხორცი და მოხარშული ძეხვი. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ამ რესტორანში ვიზიტით. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ ეს არ არის რეკლამა. მე უბრალოდ გიზიარებთ მოგზაურობისას ჩემს პირად გამოცდილებას. ამსტერდამში ასევე დავაგემოვნეთ ცნობილი ჰოლანდიური დესერტი stroopwafel. Stroopwafel პირველად მე-18 საუკუნის ბოლოს შექმნა გაუდაში ერთ-ერთმა მცხოვრებელმა და მოამზადა ფქვრის ნარჩენებით, ხოლო შიგნით კარამელის სიროპი დაამატა. მას შემდეგ stroopwafel ნიდერლანდებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტკბილეული გახდა და ხშირად მიირთმევენ ყავასთან ან ჩაისთან ერთად. როდესაც ცხელი ყავის ზედაპირზე დაადებს stroopwafels, სითბო არბილებს კარამელს და გემოს უფრო სასიამოვნოს ხდის. მე ყავის და ჩაის გარეშე დავაგემოვნა stroopwafel და ძალიან ტკბილი იყო. იმდენად ტკბილი, რომ ვერ დავამთავრე ბოლომდე მიირთმევა. შემსავით რომ არ დაგემართოთ, სადეთ ყავასთან ან ჩაისთან ერთად. ამსტერდამს ასევე შევადარებდი ქალაქ გენცს. თუ არ გაქვთ ნახე ვიდეო ქალაქ გენცზე, შეგიძლიათ უყუროთ ამ ვიდეოს დასრულებისთანავე. ასევე ქალაქი ბრიუგე, ძალიან ლამაზი იყო. ძალიან მიხარია, რომ გაზაფხულზე ასევე დაემთხვა მეფის დღე ამსტერდამში. მთელი ქალაქი ემზადება ამ დღისთვის. მეც აქ ვარ მეფის დღეს ამსტერდამში და წარმოიდგინეთ, ვაპირებ ამ ყველაფრის გადაღებას. მინდა რომ განახოთ ეს არაჩვეულებრივი დღე. ამსტერდამში მეფის დღე მართლაც დაუვიწყარია. მეფის დღის აღსანიშნავად მაღაზიაში ყიდიან ნარინჯისფერ სათვალეებს, მაისურებს და სხვადასხვა აქსესუარებს. მეფის დღესზე თითქმის ყველა ტურისტ თუ ადგილობრივს ნარინჯისფერი აწვია, რადგანაც ნიდერლანდების სამეფო ფერია და სიმბოლოა ერთიანობის და სიხარულის. მეც შესაბამისად ჩავიცვი ნარინჯისფერი და შევუერთდი ამ მხიარულ და პოზიტიურ დღეს. საინტერესო ფაქტი: მეფის დღეზე ყველა შეუძლია გაყიდოს ლიცენზიის და გადასახადის გარეშე. ფასების ხელმისაწვდომია. მაგალითად, მე ვიყიდე 2 ლუდი 5 ევროდ. იცოდით თუ არა, რომ ჰეინეკენი სწორედ ნიდერლანდებში დაარსდა და დღეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჰოლანდიური ლუდის ბრენდია მსოფლიოში. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი: მართალია მეფის დღე ოფიციალურად 27 აპრილია, თუმცა 26 აპრილიდან იწყებენ აღნიშვნა სხვადასხვა აქტივობებით. ერთ-ერთია ნავით გასეირნება. Het licht gaat aan, de zaal ontploft. De glazen hoog, we staan op de top. Iedereen lacht, het is zover. Vanavond zijn we nergens meer. We springen samen hand in hand. De muziek die brandt door het hele land. Eén nacht vol vreugde, een zee van licht. Dit is ons feest, dit is ons gezicht. Feest in de nacht, laat je gaan. Dans tot de zon weer op zal staan. We zingen samen zo luid als we kunnen. Dit is ons leven, dit
vloer die trilt, de speakers schreeuwen. De energie die blijft maar zweven. Zweet op je huid, het voelt zo vrij. Dit is het moment, wij horen erbij. We springen samen, hand in hand. De muziek die brandt door het hele land. Eén nacht vol vreugde, een zee van licht. Dit is ons feest, dit is ons gezicht. Feest in de nacht, laat je gaan. Dans tot de zon weer op zal staan. We zingen samen zo luid als we kunnen. Dit is ons leven, dit is ons winnen. ძალიან მიხარია, რომ ესე დაემთხვა ტიტების ფესტივალს მეფის დღე. ყველა არის ესე საოცარ განწყობაზე დღეს. ნახავთ ესე მხიარულობას, განსაკუთრებით მეფის დღეზე, იმიტომ რომ ზოგადად ამსტერდამი ძალიან წყნარი არის, მეგობრებო, ასე რომ დღეს არის ესეთი შრიამული და მუსიკა. Hello. Happy King's Day. Happy King's Day! ზიანათებს და ესეთ ნარინჯის ფერებში მიხარია ცხოვრება, ძალიან მაგარია. ასეთი არის ამსტერდამი, ფერადი, ლამაზი, ციცოცხლით სავსე და განსაკუთრებით კი მეფის დღეს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ამსტერდამში ვიზიტით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი კომენტარები. დამწერეთ, რას ფიქრობთ, მოგეწონათ თუ არა ვლოგი. როგორი წარმოდგენა დაგჭათ ქალაქ ამსტერდამზე, ძალიან მაინტერესებს. თუ გსურთ იხილოთ მსგავსი კონტენტის ვლოგი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, მეკითხები და გემშვიდობებით, აბა კარგად.